გეკა გელაძე შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს დაარსებიდან 19 წლისადმი მიძღვნილ საზეიმო ღონისძიებას დაესწრო. ღონისძიება რუსთავის ცენტრალურ დეპარტამენტში გაიმართა. მინისტრმა სააგენტოს თანამშრომლებს სამსახურის დაარსების დღე მიულოცა და მრავალწლიანი ნაყოფიერი შრომისთვის მადლობა გადაუხადა. მომსახურების სააგენტოს დირექტორმა კი სააგენტოს საქმიანობასა და მიმდინარე პროექტებზე ისაუბრა. ღონისძიების ბოლოს მინისტრმა მომსახურების სააგენტოს თანამშრომლები სამსახურეობრივი მოვალეობის სანიმუშოდ შესრულებისთვის მადლობის სიგელებით დააჯილდოვა. და წარმატებები გისურვოთ თქვენ საქმიანობაში. ძალიან მნიშვნელოვანია ამ სააგენტოს ყოველდღიური განვითარება ამდენი წლის განმავლობაში. ფაქტიურად ყოველდღიურად ხდებოდა როგორც შინაარსობრივი, ისე ინსტიტუციური და ტექნიკური განვითარება ამ სააგენტოს და ეს თითოეული თქვენთაგანის და თქვენი თანამშრომლების დამსახურება, თითოეული თქვენთანი ძალიან ძვირფასია შინაგან საქმეთა სამინისტროსთვის. მომსახურების სააგენტოს 19 წელი შეუსრულდა. მომსახურების სააგენტო წლების განმავლობაში ვითარდებოდა, გააგრძელებს განვითარებას და ორიენტირებული იყო და არის და იქნება ყოველთვის მოქალაქეების მაქსიმალურ კომფორტზე და სერვისების მიწოდებაზე. მომსახურების სააგენტოს ყველა თანამშრომელს ვულოცავ 19 წლის იუბილეს. დღევანდელ დღესთან დაკავშირებით გადმომეცა მადლობის სიგელი. ეს ჩემთვის დიდი მოტივაციაა.